Ახლები ამწუთებში განათლების სამინისტროსთან სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტების ნაწილი აქციას იწყებს. ისინი სოლიდარობას უცხადებენ აგრარულ უნივერსიტეტს. კეთი ლაცაბიძე მუშაობს თემაზე და ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. კეთი, დაიწყო თუ არა აქცია? Ახლა უკვე აქცია დაიწყო განათლების სამინისტროსთან. სტუდენტების აქცია ამწუთებში უკვე მიმდინარეობს და კიდევ იკრიბებიან აქ სტუდენტები. აქციაზე მთავარი მოთხოვნაა აგრარულ უნივერსიტეტს აღუდგეს ავტორიზაცია. მარგველაშვილის უწყებასთან აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტების გარდა იმყოფებიან სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებიც. მთავარი მოთხოვნა არის რომ გაუმგზის ის უსამართო გადაწყვეტილება რომელიც მიღებული იქნა აგრარული უნივერსიტეტის საწინააღმდეგო და მეგულის ავტორიზაციის შეჩერების შესახებ, გაუქმების შესახებ ზოგადად ეს იყო აბსოლუტურად უსამართო გადაწყვეტილება რომელმაც აღაშფოთა მთელი სტუდენტობა როგორც ხედავთ ეხლა ნახავთ დარწმუნები კიდევაც აქციის მსვლელობიდან გამომდინარე რამდენი ადამიანი მოვა და მე ვთვლი რომ ეს უპასუხო გადაწყვეტილება უნდა შეიცვალოს. ყველაფერი მოხდა უსაფუძვლო და ის რასაც გვაბრალებენ არის სრული ტკური და სიცრუე. არ შეიძლება აგრარული უნივერსიტეტს უბრალოდ ხარისხს შეედაო, როდესაც 37 ადგილიდან მე-6 ადგილზე ჩამოვიდა და მე სამწუხაროდ მოვესწარი ძველ სასაფლაოსაც და ვიცი ახალ აგრარულში რა ხდება და სრულიად სიტუაცია არის 100%-ით შეცვლილი. სანამ სტუდენტები განათლების სამინისტროსთან გადაინაცვლებდნენ, სოლიდარობის აქციები გაიმართა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტთან, ასევე ილიას უნივერსიტეტთან. ისინი სოლიდარობას უცხადებენ აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს და ავტორიზაციის აღდგენას ითხოვენ. ჩვენ მისთვის შევიკრიბეთ, რომ გავაპროტესტოთ ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილება, რომელიც მიხედვითაც აგრარულ უნივერსიტეტს შეუწყდა ავტორიზაცია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება იყო, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად მოტივირებული და არც ერთი უნივერსიტეტი არ არის ამისგან დაზღვეული. არის უდიდესი პროტესტი. განათლების სამინისტროსთან სტუდენტების აქცია, როგორც უკვე გითხარით, ამწუთებშიც მიმდინარეობს. იმ შემთხვევაში, თუ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება და აგრარული უნივერსიტეტის ავტორიზაცია არ აღუდგება, როგორც სტუდენტები აცხადებენ, პერმანენტული აქციები გაგრძელდება. მადლობა, კეთი, ეს კეთი ლაცაბიძე.